ეხლავე გამოვიდეთ ამ გამართულ მიტინგზე და ვილაპარაკოთ ყველაფერზე გოახდილათ. მეგობრებო, გზა მიეცით ბატონ ტენგის სიხოვას. ავიშალო, ავიშტიკო. ბატონებო, რიფტი არ მოხსუშინდება. კომისიის ეს არის პირველ რიგში. და ის პირამიდის დიქტატურის ნიშანი. ვისაც ეშინია, არ დაიცით არ დაგოვება. ვისაც ეშინია, დაის პოლიტიკურ დაშლით ამ დიალოგს. მიეცით პოლიტიკოსებს ერთმანეთთან სამყვის დაშალება. ნელ ნელა, ნელ ნელა, ნელ ნელა, ნელ ნელა. არ გამო ესე ნუ იმას შევიდეთ. მე დავიწყოთ წინიდან. გამო არა წინიდან უთხარით გაიჩინე. გაგიხსენით და ჩვენ მოვდივართ სასაუბროდ. ბიჭო გამოიწვი დუგან. არა. უნდა გაიგოთ თალმა ერმა. მეგო. არავინ არ გავიშვა. ნუ ჩაშლით დიალოგს. ნუ ჩაშლით შუდაბიან დიალოგს. დიალოგს პოლიტიკოსებისა და მოდით აი დაირქვა კაცი ამი დაირქვა დაირქვა ფინალის მარტალი და სწორი მეგობრებო ჩვენ ვითხოვთ ხახო აიგეთ ერთადერთ ჩვენ ვითხოვთ დიალოგი კეჭაზე დავიდა დავიგებ უნდა გადაშენებას ვიტყვით რა არ დაახლოებით დიალოგი კეჭაზე დავიდა მეგობრებო ხეს დიალოგი საქართველოს შუდაბა დიალოგი არ დაახლო საქართველოს აურდაური და უბედურება Hallo.